სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფლების მოსახლეობას რამდენიმე თვის შემდეგ 24 საათიანი წყალმომარაგება ექნება. წყლის სისტემის მოწყობის სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს პროექტის ფარგლებში, დამონტაჟდება მრიცხველებიც. რა პრობლემები ექმნებოდა მოსახლეობას წლების განმავლობაში და რა ეტაპზეა პროექტი, გიორგი ბაღანაშვილი დაინტერესდა. სადაც კრანებია, იქ ყველგან რიგი არის. რიგებით მოყვავს, სია გვაქვს ჩამოწერილი და ის. სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ვაქირში ამ წყალთან ხშირად მოსახლეობის რიგია. 76 წლის დალისიფრაშვილს დღეს გაუმართლა და დასალევი წყლის ავსება მალე მოუწია. მოხუცი ამბობს, რომ პრობლემა განსაკუთრებით ზაფხულში მწვავდება. ანაგაში მოსახლეობის უმრავლესობა სასმელი წყალი ზუსტად ამ სეზონზე არ მიეწოდება. წყალთან კი დიდი რიგის გამო ხშირად მეზობლები ერთმანეთს უპირისპირდებიან. ზაფხულში გვაქვს პრობლემები, თუ არ ყოფნიან დასყრა რაღაცნაირად გაცუდდა მაშინ. მე მოხუცი ვარ, მიჭირს. იქიდან ვერ მიმაქ, იზევით არის კრანი დაყენებული, ვერ გამოვტივარ და ისევ აქეთ ახლოს არის და 100 მეტრი არის აქედან რომ გავიტანო. ეზოში რო იქნება, რა თქმა უნდა, ის სასიკეთო არის. აი ეს ბალონები დღეს გვეყოფა, ხვალე არა, ხვალე უნდა მივიტანო ისევე. წყლის პრობლემაზე ჩიბიან ვაქირის სხვა მაცხოვრებლებიც. მათი განმარტებით ტექნიკური დანიშნულების და სასმელად წყლის მოტანა ხშირად შორი მანძილიდან უძოთ. სოფელში ამ საკითხის მოსაგვარებლად სამუშაოები უკვე დაიწყო. ვაქირში სასმელი წყლის ქსელის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ადგილობრივები სამუშაოების ხარისხიანად ჩატარებას ითხოვენ. წყლებზე სულ პრობლემები იყო. კარგად ვიცით, ბუნებრივი წყლები დაიკარგა. ძალიან საწოლებლები იყო. ხალხი ახლა მოხუცებს კი განსაკუთრებით. სად უწევდა ზოგს თარება, ზოგს თუ მანქანა რა ქონდა, ხო ცოდოობა იყო. ეს ისეთ რამე კეთდება. ეს ჩვენი შვილები თუ შვილთა შვილები თუ რა ვაფს, ყველას თუ ნარჩება კარგი. ამას იმხელა წნევა ექნება, იმხელა ამ თლიანი სოფლის ბასეინი და მომარაგება, რეკომ თლიანი სოფლის თუ მომწო. ეს თუ ხარისხან არ გაკეთდა, ჩატოლებას მილები სულ გაფუჭდება. ზაფხულში საერთოდ გვიდგა ეს ბუნებრივი წყალი და რო ცხებოდა საერთოდ აღარ იყო. აღარ მოდიოდა და წვალობდი თელი ზაფხული. ხან საიდან ველზდებოდი წყალი, ხან სად. ეხლა კეთდება საშვილიშვილო საქმე. ხარისხიან თუ გაკეთეს, აბა მე ამის ხელმეორედ გაცხრა და გამოთხრა აღარ შეიძლება. დაახლოებით სამ თვეში ვაქირის 1064 ოჯახი სასმელი წყლით 24 საათიანი გრაფიკით მომარაგდება. მასშტაბური პროექტის ფარგლებში ახალი სისტემები, ქსელური ჭაბურღილები, საქლორატო და რეზერვუარები ეწყობა. ყველა ოჯახს დაუმონტაჟდება წყლის მრიცხველი და სემეკის მიერ დადგენილი ტარიფით ისარგებლებს. ვაქირს ექნება 24 საათიანი წყალმომარაგება. გაფილტრული, დაქლორილი წყალი ექნება 24 საათის განმავლობაში. სამუშაო დაგიხლა მიდის დაქსელვი სამუშაოები დაახლოებით 40 კილომეტრი ქსელი უნდა გავიდეს. დაახლოებით 2-3 კვირაში დაიწყება რეზერვუარის მშენებლობა, რომელიც 500 ტონიანია და პარალელურად დაიწყება გამრიცხველიანება. ვაქირის გარდა წყლის პრობლემაზე საუბრობენ ანაგაშიც. მოსახლეობა ამბობს, რომ ზაფხულში ეს მათი მთავარი საზრუნავი იყო. სოფელში 24 საათიანი წყალმომარაგებისთვის სამუშაოები თითქმის დასრულებულია. 30 წლის წინ მქონდა საკუთარი წყალი, მე გაცუდდა მილები, ავდარი იყო და ვეღარ აღვადგინეთ და 10 წელია უკვე საუბნო წყალს ხმარობდი, ვეღარ საბანოს ხმარობდი, ვეღარ. ეხლა თუ მოვა, ძალიან სასიამოვნოა რა ყველაფერს. ანუ წყალი არ მოგეწოდებოდა, აი საიდან მოგქონდათ აბარი? აი უბანში არის უბნის წყაროები და უბნის წყაროების სარგებლოდ გახვალ და მოცილებით არის. ყარი ყოცხალი და პრობლემაც ეგ იყო. წყალი რო არა გაქაბარა. სოფელში იყო წყლები, აი ხალხი სულ ისე კი არიყო, რომ ვაფშე არა ყოფილიყო. იყო წყლები და რავი ვეზიდებოდით ხანსაიდან, ხანსაიდან რა, სადაც მოდიოდი. ანაგისა და ვაქირის გარდა წყლის პრობლემა აღარ ექნება სიღნაღის კიდევ 11 სოფელს. აქ მოსახლეობა სასმელი წყლით უწყვეტ რეჟიმში მომარაგდება. პროექტზე 35 მილიონი ლარი დაიხარჯება.